ინვალიდი ხარ, რომ განთავისუფლებული ხარ გადასახადიდან. და ამდენი თანხა ერთად რატომ მოგევიდათ? რომელი? 102 ლარი რატომ რისი მოვიდა ამდენი რატომ? დაკვეთის. და აქამდე თუ 6 ლარი მოგდიოდათ ეხლა. არ იცი შეიცვალა რატომ მაგით. აი 65 ლარი რო გახდა. მინდა რომ თქვა წინადად. აა. შეიცვალე ეტყობა რა, მე ვიხდიდი ხოლმე 6 და 75-ს ხან 7 ლარს. ერთი სამი წლის უკან მომივიდა კიდევ ესეთი გოლი საგადასახადოდან. ჩავედი იქ გავარკვიე, ფული არ გადამიხდია. არ გეკუთვნისო და არ გადამახდე იმის. ეხლა მომივიდა კიდევ. ჩავედი მცხეთის საგადასახადოში და იქ მითხრეს, რომ უნდა გადაიხადო. და რო არ გადავიხადო მეთქი, არ არის ჩემი და რაზე უნდა გადავიხადო? და იქ შეიძლება მე რო არ გადაიხადო, პრობლემები შეგექმნასო. რასთან დაკავშირებით, რომ თუ არ გადაიხდიო, ეს რო იმას ესე იგი უარს ამბობ შენ ნაკვეთზეო და არ არის მეთქი ჩემი თავთან ისა. კარგად, გასაგებია. თქვენ სახელი და გვარი? თამაზი ბუჩაშვილი. ბატონო სარგო, რას.